მეგობრებო, თუ ვერ გავიგებთ, რას ვიტყვით, რა მნიშვნელობა? ეხლა გეტყვით. და თქვენს გაგვიდა მებართვა ერთი, მეორე საქმეს გოში უნდა ჩაგანოთ. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, რატომ უნდა ვიცოდეთ? ხელისუფლებამ შინაგან საქმეთა მინისტრი, იმის ეწოდებოდა პრემიერ-მინისტრმა მოითხოვა ჩვენთან შეხვედრა. მოისმინეთ. ჩვენ, მეგობრებო, ერთადერთი ჩვენ, გახდო, ჩვენ პასუხისმგებლობა გვაქვს აღებული ყველას ერთად ამ ქვეყნის მომავალზე. მერე რომ არ მათქმევიოთ, რომ აი მე მინდოდა შედის მეთქვა რაღაცა და შენ არ დაჯექი ჩვენთან, მნიშვნელოვანი არის, ხახდო? ჩვენი პირობები, რომელიც გაჟღერდა აქ, ზუსტად იგივე, არც მეტი და არც ნაკლები. შევიდეთ, ვუთხრათ, მოვისმინოთ რა სიტყვიან და გამოვიდეთ და გავაგრძელოთ ბრძოლა. შენ ილაპარაკე ცალკეული ვიღაცა რას იყვირებს არა შევიდეთ, მებართვა გვაქვს ჩვენი. შევიდეთ. შევიდეთ, ხალხო გამოვლენ. ერთი ნაბიჯით უკან არავინ არ იხევს. აქედან არ ვიწვრით, ფეხს არ ვიწვრით, სანამ ჩვენი მოთხოვნები არ შესრულდება. მორჩა წერტილი. პირობას გავძლევთ ხალხო. მე აქ ვარ. შევა გრიგოლი, ნიკა და გიგა. მე აქ ვარ მოგვიანებით. აქ ვარ, ორ ფეხს არ ვიწვრით არც. წერტილი. არ გავაკეთოთ მერე. მაიცი როგორ იყო? ჩვენ წინადადებებს მეუბნებით არ თափლებიან გამოვდივარ და გამოვიდა შევიდე ხალხი წაგვიყვანეთ ხალხი ოთხივე გამოვლილი კაცი ვარ რა ხუმე არ გავიდა ჩვეულებრივი ხალხი წაგვიყვანეთ ხალხი წაგვიყვანეთ და დანახავთ მთავრობიდან შევიდეთ ვატევი მოთხოვნებს ესენი ბოდიში მიიღებენ და გადასცემენ იგივე მოთხოვნებს, რომელიც გვაქვს ჩვენ აქ, იმისათვის რომ შესრულდეს მოთხოვნები, იმისათვის რომ შეთხოვდეს მოთხოვნები. უნდა უთხრან პირში, უნდა მივიდრე და უთხრან. შევლენ და იტყვიან მოთხოვნებს, რომელიც აქვს ხალხს, რომელიც აქვს ხალხს. გიორგის ნოვემბერი და გიას ნოვემბერი ვიღაცა რო გაიყალოთ ჩვენ რო არ მიყვარს ეხლა არის მოთხოვნებთან დაკავშირებით რომ იყოს შეხვედრა ჩვენი წარმომადგენლები შევლენ და ბატონო სერგი არ უნდა გამანებე თავი. ვითხრათ ბატონ ვინ არის? იქნება შეხვედრები, ნახავთ, გაიგებთ ყველაფერს. არიან მაგიდის მეორე მთავრობისთან, ხელისუფლებისთან არის წინადადება, რომ იყოს შეხვედრა, შევლენ ჩვენი წარმომადგენლები, ეტყვიან ჩვენ მოთხოვნებს და მათ უნდა შეასრულონ ეს მოთხოვნები. კონკრეტულად ვინ არის იქ თუ იცით? პრემიერ-მინისტრი კიდევ ერთხელ ვიმეორებ. აი ამდენ ამბავ. აი ამდენ ოფ. ამდენ გაბრაზება. არავის არ შევარჩენ და არავის არ ვაპატიებ. აქ გამორიცხულია ერთი ნაბიჯის უკან დახევა ხალხო. თქვენ ჩვეულებრივმა მოქალაქეებმა მე უკაცრავად სხვანაირად არ მივიღოთ. თქვენ არ დაიხიოთ უკან თორე ჩვენ არ დავიხევთ. ჩვენ არ პირობას გაძლევთ, აი აგერა ვარ, თქვენი ხმალი ჩემი კისერი. და მიბრძანდი, გავდივარ. ხალხის ძალას ვერავინ ვერ დაუდგება წინ. არ არსებობს. ივანიშვილმა ისეთი ბოროტება ჩაიდინა და ისეთი შეურაცხყოფა მიაყენა ხალხს, ამას ვერავინ ვერ აპატიებს. სულ რომ 1000 პარტია შეიკრიბოს, ხალხი არ აპატიებს. ამიტომ პარტია კი არა მთავარი, ხალხია მთავარი. მთელი დღე მაგას დავგალეყო. ხალხი არა მთავარი. ხალხია მთავარი, პარტია არ არის მთავარი. ჩემი დედა მე არ წავარ პარლამენტში. მე არ წავარ. მე არა ვარ პარლამენტში. მე არა ვარ პარლამენტში. არანაირი მოლაპარაკება რა. ხითარ ამო, ხითარ. ხითარ. მიღამი რატო გიკეთია, კაი კაცი? შენ დედა აუ, გაისროლეს? პროვოკატორი ხარ შენ, პროვოკატორი. ნელა, ბატონო. კარგად. აი ეს არის საქართველო. ჩვენი არჩევნები. მოლაპარაკება. პრეზიდენტო! ზემსადენი გაუ. ეს დედაში. მოდი. გაშლილია განსი არ არის მასი. აურეკო ჩვენებს რომ ვინმე მეკონტაქტოს. გაიშლება ხალხი, აბა ზემსადენს ხო. ვეზე მოდიან ეხლა ის გაშალეს რომ ხალხი აღარ იწევს. აი, ჯერა გაჭრები ქართველები.